ქალმა, რომელიც კლინიკაში მუცლიდან 10 კილოგრამიანი სიმსივნის ამოსაკვეთად მივიდა ჯანმრთელი ჩვილი გააჩინა. ბავშვი საშვილოსნოს ნაცვლად მუცლის ღრუში იზრდებოდა. ამ უპრეცედენტო შემთხვევას ექიმებმა სამედიცინო სასწაული უწოდეს. 41 წლის სუზ ლოპეს წლების განმავლობაში საკვერცხის უზარმაზარი კისტა ჰქონდა. როცა სიმსივნის მოსაშორებლად ქირურგიული ჩარევა დაგეგმა, ოპერაციის წინ ჩატარებულმა სისხლის ანალიზმა აჩვენა, რომ პაციენტი 9 თვის ორსული იყო. არ მჯეროდა, რადგან რეპროდუქციული სისტემის პრობლემა მქონდა, ამიტომ ფიქრობდი, რომ ტესტი მცდარი იყო. ნაყოფი არა საშვილოსნოში, არამედ მუცლის ღრუში ზუსტად სიმსივნის უკან იზრდებოდა. სწორედ ამიტომ დარჩა შეუმჩნეველი მთელი 9 თვის განმავლობაში. ნაყოფი საშვილოსნოს გარეთ მუცლის ღრუში არსებული უზარმაზარი საკვერცხის მასის უკან იმყოფებოდა. მისი თავი მუცლის მარცხენა მხარეს ელენთის ქვეშ იყო. სრულიად ლოგიკურია, რომ დედამ არაფერი იცოდა, რადგან ბავშვი მუცლის ღრუში სიმსივნის უკან იყო და ჩანდა ისე, თითქოს მხოლოდ სიმსივნე იზრდებოდა. კლინიკამ 30 სხვადასხვა პროფილის სპეციალისტისგან შემდგარი გუნდი შეკრიბა. ექიმებმა ჯერ კისტა ასწიეს, რათა მუცლის ღრუდან ჩვილი ამოეყვანათ. შემდეგ სამედიცინო გუნდმა სიმსივნის ამოკვეთა დაიწყო. ოპერაცია რთული აღმოჩნდა, რადგან სუზიმ ძალიან ბევრი სისხლი დაკარგა. თუმცა მაინც წარმატებით დასრულდა და დაიბადა ჯანმრთელი ბიჭი სახელად რიუ. ლოპესების ოჯახს თინეიჯერი გოგო ჰყავს. ცოლ-ქმარი მეორე ბავშვის გაჩენას 17 წლის განმავლობაში ელოდა. მე მჯერა სასწაულების ღმერთმა საჩუქარი მოგცა, საუკეთესო საჩუქარი, ძალიან ბედნიერი ვარ. გალერეიდან მოპარული პიკასოს ნამუშევარი 8 წლის შემდეგ იპოვეს. იშვიათი ნამუშევარი ტორერო, რომელიც პიკასოს მიერ ხელმოწერილი მხოლოდ 30 ცნობილი ეგზემპლარიდან ერთ-ერთია, 2018 წელს მოიპარეს. იმ დროისთვის ის $50,000-ზე მეტად იყო შეფასებული. 8 წლის შემდეგ ადგილობრივმა მესაკუთრემ ნამუშევარი ყოფილი მდგმურისგან დატოვებულ ნივთებს შორის ცარიელი ბინის დასუფთავებისას იპოვა. ნახატი მისმა ანტიკვარიატით მოვაჭრე მეგობარმა ამოიცნო, რის შემდეგაც ის პოლიციას გადასცეს. არასდროს მეგონა თუ ნამუშევარს კვლავ ნახავდი, მაგრამ გასულ კვირას პოლიციამ დარეკა და გვითხრა. ვფიქრობ, თქვენი ხელოვნების ნიმუში ვიპოვეთ და გვჭირდება, რომ იგი დააიდენტიფიციროთო. აქ მოიტანეს და მართლაც ის ნამუშევარი აღმოჩნდა, რომელიც 8 წლის წინ მოიპარეს. ფერარის პირველი ელექტრომობილი აუქციონზე რეკორდულ ფასად $40 მილიონ გაიყიდა. ავტომობილს მაისში წარდგენისას კრიტიკის ტალღა შეხვდა. ამბობდნენ, რომ მან გადაუხვია ბრენდის ტრადიციულ დიზაინს და დაკარგა იდენტობის ნაწილი იმის გამო, რომ ელემენტებზე მუშაობს და 5 დასაჯდომი ადგილი აქვს. აუქციონის სახლს მყიდველის ვინაობა არ დაუსახელებია. მთელი თანხა ფერარის ფონდის საგანმანათლებლო პროგრამებს გადაერცხება. ალაბამას შტატში ჰანცვილთან მდებარე ბობკატის მღვიმეში მეცნიერებმა აქამდე უცნობი უჩვეულო გარეგნობის თევზი აღმოაჩინეს. ახალ სახეობას არ აქვს თვალები და პიგმენტაცია. მისი კანი იმდენად გამჭვირვალეა, რომ ტვინის დანახვაც კი შესაძლებელია. აქვს გამოკვეთილი კუზი, ეკლიანი ფარფლები და სხვა მღვიმის თევზებისგან განსხვავებული ფორმის ცხვირი.